შემოგვიეთ და ჩვენი მეგობარი, ჩვენი გადაცემის მეგობარი, ჩინური მეტაფიზიკის სპეციალისტი ირინე აღაპიშვილი. მე ვფიქრობ, რომ თქვენ წარდგენა საერთოდ არ გჭირდებათ, მაგრამ მაინც. დილამშვიდობისა. როგორ ხართ ხალხო? მე როგორ ხართ? კარგად, ძალიან კარგად. შემოიტანეთ თქვენი ცხენ შეეფერება ისე. ვცდილობ. იცით, აქ რომ მოვდიოდი, ვაკვირდები ხოლმე დილა ადრიანა თადგომად ძალიან მიჭირს და აი გასამხნევებლად ვეძებ რაღაცებს და დიდი ბილბორდი შემხვდა. და მინდა რომ რაც წავიკითხე, ახლა გეტყვით, მაყურებელსაც გაუზიარებ, რა თქმა უნდა და დღევანდელი ეთერის სლოგანი იყო თუ არა და 2026 წლის მთლიანად. რა იყო იცით? ჩაიფიქრე და იმოქმედეო. მე ვთხარი მივდივარ ეთერიდან და ჩაიფიქრე და იმოქმედე. კი, მომეწონა ძალიან. ჩაიფიქრე და იმოქმედე. მეტი არაფერი, დიდი ბილბორდი იყო, არც მახსოვს რომელი ბრენდის იყო, ძალიან დიდი ასოებით იყო. ცხოვრება ახალი ფურსი. მომეწონა ძალიან და ამ შემართებით მოვედი, იმიტომ რომ თემაც საინტერესო გვაქვს. აბა მაშინ აი სიამოვნებით აი ხა მე აი წამოვუწვები და აბა გაიხარეთ. ეს როგორი ქვები მოგიტანიათ ლამაზი? კი, სამი ნაწილისგან შედგება ჩვენი დღევანდელი ეთერი. თქვენ მითხარით, რამდენად ჩავეტევით და რამდენად არა. რამდენი გვაქვს მეგობრებო დრო? ჯერ გვაქვს. ჯერ გვაქვს. რო გაგვიჭირდება ოფხორია ხდები და მე იგრძნობთ. კი ბატონო. პირველი რა თქმა უნდა 1-2 სიტყვა მინდა აუცილებლად თქვა თვითონ 2026-ზე ჩინური მეტაფიზიკის გადმოსახედიდან, იმიტომ რომ ყველამ ვიცით უკვე რომ ცეცხლის ან ცეცხლოვანი ცხენის წელი მოდის და პლუსებიც არის და მინუსები როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ ფენშუი არის ბალანსი 50-50-ზე, ეს ჩვენი ინი და იანი და ეს ამისი ჰარმონია და ბალანსი არის მთელი ფილოსოფია და მიაგენი. ძალიან უცებრო კითხვა. ჩინელები კარგად მართავენ ამ ყველაფერს? ძალიან კარგად. არ უნდათ რომ ის თავიანთი დიქტატორი რო გადააგდონ აი ამ იმით რა ქვია. უნდათ თუ არა მე მაგას ვერ გეტყვით რეფერენდუმის გარეშე, მაგრამ იქ რეფერენდუმი რამდენად ჩატარდება მაგასაც ვერ გეტყვით. მან ჩაიფიქრონ და ეს იცით რა, ვუკვირდები მაგას და რატომ მოვიდა ეს, რატომ მომწონს და საერთოდ რატო ვარ ამ ჩინურ მეტაფიზიკაში, იცით? არა მარტო თეორიული ძალა აქვს და როგორ გითხრა, თეორიულად უდგებიან ამ ყველაფერს, არა. ყველაფერი აქვთ პრაქტიკაში და რაც ყველაზე ძალიან მომწონს ბიზნესის თვალსაზრისით, საქმის მართვა, ბიზნესის სტარტაპი, წაყვანა, მარკეტინგში ჩართვა, ჩინური მეტაფიზიკი, აი ძალიან კარგად მართავენ აქ და ეგ არის შედეგიანი, უკვე ციფრებში შეგვიძლია ვნახოთ კონკრეტული, მეც გეტყვით, ნუმეროლოგიაზე ქონდა ჩვენ გადაცემები. დასავლური ნუმეროლოგიიდან გადმოსახედი ერთია და აღმოსავლური სხვანაირია. მანდ თითო ციფრს აქვს თავისი გაშიფრვა და შინაარსი. მოკლედ, იქითკენ მივდივარ, რომ იმის თქმა მინდა, რომ 4-იანს ყოველთვის დადებითი და ის არა აქვს, დადებითი როგორ ხო, თავისი რაღაცა აქვს, მაგრამ მე ვარ ნამყოფი ჩინეთში, ბევრ პროვინციაში, ასე ვთქვათ, სადაც საერთოდ სასტუმროს არ გააჩნია მე-4 სართული, აპარტამენტი და ნომერი 4 ნომრით და ეს უბრალო მაგალითია. ამოღებულია, არის მესამე და მე-5 მოდის. ანუ 400 რაღაცა არ არსებობს. ეს როგორი უმარტივესი მაგალითია, იცით, მაგრამ ჩემთვის იყო ძალიან თვალსაჩინო, აი პირველი შეჯახება, რომ სწავლობ რაღაცას დიპლომების სერტიფიკატი. კი, 4-იანი, ხო, კი, ერთი რიცხვია თუ ხო, სიკვდილს და დაბოლო, აი მორჩა, იმის იქით არაფერი არ არის, მაგრამ მარტო 4-იანი ხო არ არის, 4-იანი 5-იანთან შეიძლება იყოს 6-იანთან, 8-იანთან და მილიონი რაღაცა ვარიაცია და იქ უკვე შინაარსი ეცვლება, იმიტომ რომ ეს ბოლო წერტილის დასმაც საჭიროა ხანდახან იმისთვის, რომ თუნდაც იგივე 2026-ში გადავაბიჯო და ჩავიფიქრო და მე ვიმოქმედოთ. უნდა ვიმოქმედოთ, აბა ის სხვანაირად იფიქრე და დიდი გამოგვივიდა, არა უშავს. არა, პირიქით, ყოველთვის მიხარია კითხვები, იმიტომ რომ უფრო სიღრმეში ჩავდივართ და ბევრად საინტერესოა მე მგონი მაყურებლისთვისაც ასეთი კითხვა-პასუხის რეჟიმი. აბა მოდი დროში რო ჩავეტიოთ. აუცილებლად უნდა განვიხილოთ ეს ჩვენი რეიტინგი, ასეთი გავაკეთე და ამოვბეჭდე სპეციალურად. ეს არის 12 ჰოროსკოპის მიხედვით 12 ნიშანი ხო არის, ანუ წლის დაბადებიდან გამომდინარე, ადამიანი ამ თუ იმ ცხოველს მიეკუთვნება. შესაბამისად რეიტინგი გავაკეთე 2026 წლის, თუ რომელი ნიშანი ჰოროსკოპით, ის თვითონ ცხენი როგორ გზნობს თავს 2026-ში და რა თქმა უნდა მისი 11-ვე მეგობარი. უიმე, ოუშონის 11 მეგობარი გამომივიდა რაღაცა. კარგია, ინტერაქტიული მოვიტანე
რაღაცა ეს არის ჩვენი ჯადოქრობა, ჯადოსნობა დღევანდელი, არის? იმიტომ რომ თემა მინდა დღევანდელი ესეთი სლოგანი ხო გვაქვს, ჩაიფიქრე და იმოქმედე. ხო, ეს და გვაქვს, თემა გვაქვს სიმბოლური მოდელირება. ანუ ჩვენივე ფიქრები და ქმედებით, ჩვენივე ცხოვრების მოდელირება, ისე რომ შეცვალოთ რეალობა და შევცვალოთ როგორ სასურველი სურათი რომ მივიღოთ. პლუს ამას ძალიან საინტერესო რაღაცები და გამოსადეგი რაღაცა მოვიტანე, განსაკუთრებით ახლა საჩუქრების ჟუანტელი მოდის წინა საახალწლო პერიოდია და 6 პატარა სიმბოლო ტექნიკა, რომელიც დაგვეხმარება ჩვენ და ირგვლივ იმ ხალხსაც, ვისთვისაც ამ საჩუქრებს ვაკეთებთ, აი ზუსტად იმ სიმბოლურ მოდელირებაში იმათთვის სასურველი რეალობის მისაღწევად. აი ესეთი რაღაცა და ბოლოს რა თქმა უნდა, აი ესეთი ლამაზი აი, კვები მოვიტანე, კი, ეს უსუ ბოლოს, ეს არის მადლიერების კვები და ეს იქნება ბოლო ესეთი მადლიერების წერტილი დღევანდელი ჩვენი ტექნიკების, რომ ავამოქმედოთ და იმუშაოს და რა თქმა უნდა, არ შემიძლია 1-2 სიტყვა არ თქვა ამაზე. თქვენ წინაზე იყავით, თაკო, შენ ეს არის ჩემი სურვილი, რომელიც გავაკეთე, დაბეჭდე და მოკლედ, ეს არის სურვილების. ენა რომ ესე იგი რაღაც კითხო დამიშვა და უნდა ძალიან სწრაფად შეგიკითხოთ. იქ ხო არის რომ რაღაცა დღეს უნდა წახვიდე იქ რაღაცა იფიქრო, რომ არ გეცალოს ადამიანსო რა უნდა ქნაო და ხარ იქ წერია მეთქი და რო გავშალო და ვნახო აუცილებლად შენ არ იყავი და მაგას გიტოვებ ეგ შენია კი ვაიმე მადლობა თუ არსალია ადამიანს მოცემულ დროსა და თარიღში გავიდეს და გააკეთოს ეს აქტივაცია გამოტოვოს მეტი არაფერი ეს არის სპეციალური ფორმულებით გათვლილი ეს იმას არ ნიშნავს რომ სხვა დღეს შეუძლია და სხვა დროს ნებისმიერ დროს გავიდეს არა არავითარ შემთხვევაში უბრალოდ გამოტოვოს გარდა ამისა საიტზე უკვე აიტვირთა მეორე მხარეს თაკომა ჩვენე მეორე მხარეს QR-ები გვაქვს სამივე ენაზე შესაბამისად შეუძლია დაასკანეროს ნებისმიერ ადამიანს გადავიდეს პირდაპირ დირექტორიაში და ძალიან დიდი მასალა ავტვირთე თუ როგორ უნდა მავიდეს გავიდეს ამ იმაში აქტივაციაში გადაიოს არ გალიოს რა განწყობაზე გავი რომელ საათზე და ასე შემდეგ ეს თქვა ბარეხა ამაზე იყო ეთერი მოკლედ ეს არის აქტივაციების რუკა ორი სიტყვით ეს არის ჩემი საავტორო ტექნიკა სურვილების ასრულების რომელიც გავაკეთე სპეციალურად 2026 წლისთვის 18 ნაბიჯია და გუში რა მოვისმინე იცით ორი რაღაცა ძალიან ისეთი რომ უნდა გაგიზიაროთ პირველი იყო ვაიმე ირინა სად მცალია 18 ჯერ უნდა ჩვენ თავს კი სამცალიაო ამდენი 2 საათი 18 ეს ერთი იყო და მეორე იყო ირინა მუშაობს თუ არაო და მოკლედ ერთ ადამიანს ვაჩუქე ძალიან მინდოდა და არ ჯერა იმას არ მალავ იმას ზოგს ჯერა ზოგს არა მაგრამ რეაქციები მაინტერესებს და აი ზუსტად მასე არ ჯერა ცოტა სხვანაირად ჯერა მე რა ჩავიფიქრე მაგალითად ბავშვობაში რაც შეცნები ყველაფერი ამიხდა ამაზეც ვისაუბრე ძალიან აი სულ ყველაფერი ამიხდა ისეთი რამეები ისინი არ უნდა ამხდომოდა აი არაფერ შუაში არ იყო და ეხლა ბავშვი ეს ახლა როგორ უნდა მიყვა ამას ახლა ვეტყვი ხოლმე რომ იოცნები გადაცემა რომ აგიხდებათ მე ეგ არის ბავშვობაში ჩვენ არ გვაქვს ჩარჩოები არავინ არ გვეუბნება იმას რომ ეს არ შეიძლება ბავშვობაშიც გვაქვს იმიტომ რომ ეტავთ ჩვენ თვითონ და ვამბობთ ეს ალბათ არადროს არ მოხდება და აჩერებ თურმე არ უნდა გააჩეროს არავითარ დიდმა არ უნდა გააჩეროს თორე თვითონ ბავშვს ნამდვილად არ აქვს იმას ჯერა დიდები კი ზუსტად ბავშვების გეტავთ ეხლა რა ბავშვი ხარ არ ასე რომ კი ჩავიფიქრო და ვიმოქმედოთ ხო სწორია თაკონია ეგ გადაცემა რომ რჩება ამაზე რაღაცები აუცილებლად და ბატონო კიდევ ხო არ გაგწევთ მე მექნება და აუცილებლად დავწევთ ან არა უბრალოდ კი ვიცი ვიყიდი ხო იქ არის რა ქვია ციგნები ვატეში საიტზე შეგიძლიათ მომწეროთ კიდევაც დიღომშიც შეიძლება საიტიდან პირდაპირ შეგიძლიათ WhatsApp-ში მომწეროთ და ყველგან იყიდება ხო ჯერ ყველგან არა ნელ-ნელა შევდივართ ცოტა დაგვაგვიანდა საახალწლო პერიოდი იყო და სტამბები იყო გადატვირთული და მოკლედ მე მგონი ეგ საინტერესო არ არის დავუბრუნდეთ ამ ჩვენს რეიტინგს კი ეს ძალიან კარგია რეიტინგი ბოლოს კაი მოდი აქედან გეგმის მიხედვით. გეგმის მიხედვით დრო რა გვაქვს? ჩავეტევით თუ არა ეს უფრო მნიშვნელოვანია. აბა ნინო ხარი რამდენი გვაქვს დრო? მაშინ დავუბრუნდეთ დღევანდელ ტექნიკას. ძირითადი ჩვენი ლეიტმოტივი არის ეს, იმიტომ რომ ნამდვილად მინდა გული და სულით გაგიზიაროთ ის ჩემი მიდგომა, რომ ჩვენ ბევრი რაღაცა შეგვიძლია. რა თქმა უნდა, ზეციური ძალების დახმარებით. და
და დღეს მოგიტანეთ აი ესეთი 6 პატარა სიმბოლო, ანუ მე დავარქმევდი ტექნიკას და გეტყვით რატო, რომელსაც ნამდვილად შეუძლია შეცვალოს ჩვენი ცხოვრება და ჩვენი მეგობრების და ირგვლივ ვინც ყავს, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი ტექნიკა. ეხლა შემდეგი კითხვა მე ვარაუდობ იქნებოდა ისეთი, რომ ირინა როგორ მუშაობს? ეს ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ თუნდაც იგივე რუკაზე რო გეუბნებოდით ადამიანს რო ვაჩუქე, რომელსაც საერთოდ არაფერი არ ჟიერა მსგავსი რაღაცეებს, გახსნა და რო ავუხსენი, გადადო და დაიწყო, რომ ნაირა ქვია ამ გოგოს, რომ ნაირა, ამ წელს ყველაფერი იქნება კარგად და თვითონ იმდენად დაიწყო თვით აუტოტრეინინგის ის, რომ რატო არ ჩავწერე ვიდეოზე ძალიან ვინანე, მაგრამ არ ვიყავი ამისთვის მზად. ძალიან მაგარი იყო და ჩემთვის ნიშანი იყო, რომ სწორ გზაზე ვადგავარ და კაი რაღაცებს ვაკეთებ, იმედი მაქვს. მოკლედ, როგორ მუშაობს? ეს არის, ესე დავიჭირო ალბათ, რომ კამერამ დაინახოს, რომ ეს არის სიმბოლური მოდელირება. აი ესეთი ტექნიკები არსებობს რეალურად, რომელიც აქ წერია, თქვენ არა მხოლოდ ფიზიკურ ქმედებას ასრულებთ, არამედ აძლევთ მკაფიო ბრძანებას თქვენს ქვეცნობიერსა და რა თქმა უნდა სამყაროს. მე მზად ვარ მივიღო სიუხვე გრანდიოზული მასშტაბით. ეს არის ჩვეულებრივი აფირმაცია, რომელიც ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენივე სიტყვებით, მაგრამ ეს რაღაცა ცოტა ესეთი მომეწონა ძალიან ხო, მე ახლა კი, მეფური. ახლა გვაქვს ზუსტად 6 ხო ვთქვით თავში და მივყვეთ მაშინ. პირველი. ესე იგი, ეს არის რეალურად სიმბოლო, ანუ ნივთი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ვიყიდოთ, ვაჩუქოთ, ნაძვის ხის ქვეშ დავმალოთ, საჩუქრის ფორმა მივცეთ და ეხა გეტყვით. პირველი, რაც დაგჭირდება, ეს არის მონეტა ან კუპიურა, ნებისმიერი, რომელიც უნდა მოათავსოთ ნაძვის ხის ქვეშ. ეს არის ფულის, სიუხვის და ფინანსური ზრდის სიმბოლო. შესაბამისად, რითაც დავტვირთავ და არა მარტო მოქმედება, არამედ უკვე ირთვება აი ჩვენი სიმბოლური მოდელირება, მოდელირებას ვახდენ მე ამ რეალობას, ჩემს რეალობას და აქაც შემიძლია გამოვიყენო აფირმაცია, რომელიც შეიძლება შემდეგნაირად ჟღერდეს, რომ ჩემს სახლში ფული მარტივად შემოდის. ამის ვარიაცია არსებობს მილიონნაირი და საიტზე მაქვს ატვირთული უკვე მზა აფირმაციები. ტექსტს ვამბობ. აი ეგ კუპიურა ან რაღაცა რომ ნაძვის სიყვარულით შემოდის. ნებისმიერ გულში და სულში რაც გვაქვს და რისი მოზიდვა მინდა ცხოვრებაში, ზუსტად ამას ვდებ ამ აფირმაციებში. აფირმაცია არის ძალიან მოკლე. არ იტყვით რომ სისხლით შემოდის ძალა. არანაირად ღიმი რა მოაქვს, ისიც მინდა რომ მარტივად შემოვიდეს, მაგალითად, ნუ ბევრი რაღაცა შეიძლება ადამიანს არის დამოკიდებული და რისი თქმა მინდა რომ მაგალითად ფულსაც რომ ვჩუქნით, ჩინეთში ძალიან მიღებულია თვითონ კუპიურების ჩუქებაც, უბრალოდ ისე უხეშად რომ არ დაიდოს, აუცილებლად იდება წითელ კონვერტებში. ნუ წითელი არის ფულის მოსაზიდი ფერი და ენერგია და პლუს აფირმაციას რო ამატებ, ჩვენ შეგვიძლია ჩვენ თავსაც გავუკეთოთ ეგეთი საჩუქარი, ნაძვის ხის ქვეშ დავდოთ, კიდევ ვიმეორებ ამ საჩუქრების თემაში ფანტაზია ზღვარი არ აქვს, როგორ გამოვიყენებთ. ეს იყო პირველი. ახლა მეორე. მეორე შეიძლება იყოს გული, საკიდი, ქვა, ფიგურა, ნებისმიერი აქსესუარი, ან ნებისმიერი რაღაცა, ბეჭედი. თავარი რა არის? სიყვარული, კი. სიყვარულისთვის, სითბოსთვის, ცოცხალი გრძნობებისთვის არის ეს ყველაფერი, რომ ჩავბეჭდოთ შიგნით და როგორ თქვა, დავმუხტოთ იმისთვის, რომ მივიღოთ ეგ წლის განმავლობაში ჩვენ. თვითონაც სადმე ვდებთ. ვდებთ აუცილებლად იგივე საჩუქრა იყოს იქ. მთელი წელი თუ საჩუქარია ვჩუქნით ამ განწყობით, თუ ნაძვის ხე, ნაძვის ისა ქვეშ ვდებთ და მე ავიღებ, მე ან ვატარებთ, ან დავმალავ სადმე რომ არავინ არ ნახოს, გააჩნია რას ვჩუქნით. ეს მაშინაც კი თუ ახლა ურთიერთობაში არ ხართ, თქვენ შეხვალთ სიყვარულის ვექტორში. აი ესეთი მოკლე რაღაცა დავწერე რომ არ დამავიწყდეს ამისი თქმა. აქ საუბარი რაზეა? ძალიან ბევრი ადამიანი არის, რომელიც ეძებს წყვილს, ხო სწორია და უნდა დაწყვილება. ეს რეალურად ძალიან მოთხოვნადი თემა არის და წყვილში თუ ვაჩუქებთ, შეიძლება გედები იყოს, ორი გული იყოს, ორი დათვი იყოს, ბალიში იყოს, ანუ წყვილში. მაგ მე არ ვიცი რატო, მაგრამ სადმე რამის საკუთრებით მივდივარ. საკუთრებით ხებათ ეს. თუნდაც აი ნაძვის ხის სათამაშო. ან სახლში თუნდაც რაღაცა ელემენტარული ვაზა, ან რაღაცა სუ აი ეს წყვილში ორი ვიყიდო, ხო? ორი ცალი უნდა იყოს. ანუ ერთი რაღაცა ეგ მუშაობს. იქნება, აი ნებისმიერი ნივთი, სუ მაგ ის რომ ერთს რო ვიყიდი, მეორე აუცილებლად აი წყვილში უნდა იყოს. ეს ძალიან ხო, ეგეც მაგ. ნუ ესენია და იცი რა, სიმარონში, აქ სიმარონში ეს არის აბსურდული ტექნიკა, მაგრამ თუ ადამიანს რეალურად სჯერა, ისიც მუშაობს და მე მიყვარს ზოგიერთი ბოლომდე ეს ამბავი ბოლომდე. კაი. უბრალოდ ისიც თქვა მინდა, გათხოვება თუ უნდათ, გოგოებს ახალ ჩუსტებს ყიდულობენ და კორიდორში დებენ, ვითომ დაყავთ მამაკაცის სახლში და ეს ახალი ქალებო ჩუსტები ბიჭის ჩუსტი რა
თქმა უნდა. ეს მით. მოიცა ჩუსტები და რაო ბოლოს ეს წყვილში საჩუქრებს რო ვაკეთებთ, თუ გვინდა დაწყვილება ან იმ ადამიანს ესეთი ენერგია გვინდა გავუზიაროთ, თუ არა და ეს უბრალოდ სიმორონის რიტუალი მოვიტანე, რომ თუ ადამიანს უნდა ეს დაწყვილებაში რომ ხო და უნდა და მსგავსი რაღაცა ხალათი იყიდოს მამაკაცი, ანუ მამაკაცის ნიშანი თავის ცხოვრებაში თვითონ შემოიყვანს და მამაკაცი მოყვება. გაიგეშენა, მამაკაცის ჩუსტები იყიდე. ეს არის ცოტა ისეთი, მაგრამ კაი, დაუბრუნდეთ ამ ტექნიკას, სიმბოლურ მოდელირებას და მესამე პუნქტი. სანთელი მე ძალიან მიყვარს და მე ფენშუიში მაგ ძალიან დიდი სპექტრი პროგრამული, არომატული, იმისი, ამისი, ვაჭრობაზე, სიყვარულზე, სიხარულზე, სექსი, რა ვიცი, ყველაფერი. ეკლესიის სანთელი შეიძლება. შეიძლება ნებისმიერი სანთელი შეიძლება და რატო ახლა სანთელი სიცოცხლის ენერგია და მკაფიო სურვილის შინაგანი ცეცხლი. ეს ფრაზა ძალიან მომეწონა და სურვილის შინაგანი მკაფიო ესეთი ცეცხლია. ეს არის სურვილების ყველაზე ეფექტური აქტივატორი. შეგიძლიათ ჩაიფიქროთ ერთი მთავარი სურვილი რამოდენიმე ეს 13-ზე მეტი. და 13 წელში აი ესე დიდი ბედნიერებები და ამბები მოიპოვეთ? კი, მართლა მოვიპოვე და აქ მინდა გადავახტები მაშინ და არის ესეთი მომენტი, მოიცა სადღაცა მიწერია ბრელოკი, აი მეხუთე ის იყო, რეალური кейსი მოვიტანე, არ მინდა ძალიან ემოციურ რაღაცებს შევეხო, მაგრამ აი ფიზიკურ და მატერიალურს გაგიზიარებ სიამოვნებით, თან მინდა რომ სიუხვე შემოვიდეს და ყველას მაყურებელსაც მინდა გაუზიარო და მეხუთე პუნქტი იყო, რომ აჩუქეთ ადამიანს თქვენ თავს არ გამ პირველ რიგში თქვენ თავს და მე უკვე სხვას რატომ ცოტა სხვანაირი მიდგომარი შენ თავს თუ აძლევ უფლებას ესე იგი სხვასაც შეუძლია და პირიქით უნდა მოგბაძოს იმაში რომ შეუძლია და ისევ ეს ჩარჩოები მოხსნას მაგრამ მეხუთე პუნქტს რო დაუბრუნდეთ პატარა გასაღები ან ბრელოკი აჩუქეთ როგორც საჩუქარი ოღონდ ვიზუალიზაცია მოახდენთ ისეთი თუ ახლოა ხო ვიცით რა უნდა რა სურს მანქანა იქნება სახლი იქნება აპარტამენტი იქნება მილიონი რაღაცა რისი გაღება ჩვენ შეგვიძლია ამ გასაღებით და რატო ახალი შესაძლებლობებისკენ, კარებისკენ, საცხოვრებელი ადგილის შესვლისა და პროექტებისკენ არის ეს ნიშანი. და თითქოს სამყაროს შენ ეუბნები, რომ მე მზად ვარ სიახლეებისთვის. და რატო გადავედი აქ თქვენ რომ მკითხეთ რეალურად ესია. მე მყავს მეგობარი, რა თქმა უნდა ფენშუი სპეციალისტი, ლარა მოკითხვა, ამერიკაში ცხოვრობს, მაგრამ ანტალიაში ხშირად ჩავდივართ აი სადიპლომო რაღაცა რო არის, იმიტომ რომ სულ სწავლობთ, თქვენ რო იკითხეთ რამდენი წელია, 13 წელია, 13 წელია ვსწავლობთ რაღაცა ახალს, იმიტომ რომ იქ ზღვარი არ არსებობს და ანტალიაში ძალიან ბევრჯერ ჩავდივართ დიპლომების დასაცავად, სადიპლომო და რაღაცა. ყავს ერთი მამაკაცი, რომელიც ანტალიის ბაზარში ეგრეთ წოდებული ყიდის ბრელოკებს, მეც კი არაფერს. და აი ესე გვაქვს დაცდილი კარგად, რომ ისეთი ენერგია და ისეთი განწყობით მივდივარ და იქ ნაყიდ ბრელოკებს მარტო გასაღები არის და აი ესეთი სიმბოლო ამ მანქანის ან სახლის რაღაცა ვყიდულობთ და მე მოდის უძრავი ქონება. ორივემ შევიძინეს, ეს იყო დაახლოებით 3 თუ 4 წლის წინ, იმითი ბევრი ვიმუშავეთ, რა თქმა უნდა, იმიტომ თავისით ჩემი უსაყვარლესი ფრაზა ხო იცი სტივ ჯობსის. აი ხა მათხოვინებენ რომ მამაკაცის ჩუსტები გაწყდა უკვე. ჩუსტები გაწყდა, მე მეგონა ბრელოკები გაწყდებოდა და ჩუსტები იყო. ბრელოკებიცო. ბაზარობაზე თულმე გაწყდა. გაწყდა, ხო და ამას დაუბრუნდეთ რომ ყველა მეკითხება ირინა მარტო ბრელოკი რო ვიყიდო თავისით მოვა, არ მოვა თავისით ბატონო, ეს გვეხმარება რა თქმა უნდა ყველაფერში რატო შევეწინააღმდეგო ამ ყველაფერს როცა მე შემიძლია ეგ ზეციური ძალის მეშვეობით უფრო მარტივად მივაღწიო ხო სასურველს მაგრამ სტივ ჯობს რო დაუბრუნდე ჩემი საყვარელი ფრაზა არის რომ აი დივნისა და მეხუთე წერტილის შორის თავისით $10 არც გამოფრინდება არც გადამოფრინდება $10 ვერ გაფრინდება უნდა ავდგე რა ჩავიფიქროთ მაგრამ მეორე ნაწილი არის რომ ვიმოქმედოთ აუცილებლად და შორის $10 ვერასდროს ვერ გაიფრინდება გამოგჩა ჩვენ მე-4 და მე-6 არ ვიცი რამდენად ვასწრებთ და ეს არის დაფნა ფორთოხალი არომატები და ჩვენი არომაგია რომელიც მე ძალიან მიყვარს და გვეხმარება ამდენი რო არის წვალო და დილით რო უფალს თხოვოთ რომ რას რამე გვეკუთვნის ის გამოგიგზავნოს და საღამოს რო თხოვოთ აი საღამოს რო არ ვიაროთ რა კვები აი ეგ შეიძლება რომ კი ვთხოვეთ ერთია და საღამოს მადლობა გადაუხად რადგან გამოგვიგზავნის აი ეს არის ზუსტად ეს კვები ეს არის ყველა ტექნიკა რომელიც ჩვენ გვეხმარება იმაში რომ ვიზუალიზაცია მოვახდინოთ თუ გვეხმარება დავაძალოთ ჩვენ თავს თუ არ გვინდა დაძალება რა თქმა უნდა შედეგსაც ვერ მივიღებთ და ეს ზუსტად მე-6 პუნქტი იყო რომ საყვარელი პატარა თილისმა ამ შემთხვევაში მე მოვიტანე აი ესეთი თილისმები ეს არის მადლიერების ქვა ჩემი ხელით
გაკეთებულია სპეციალურად იმისთვის, რომ მადლობა გადაუხადო სამყაროს, რომ ერთხელ ხო ანუ პატარა თილისმა რომელსაც უკვე ერთხელ აქვს მოტანილი რაღაცა ბედნიერება ჩვენ ცხოვრებაში და ის აძლიერებს თქვენს ველს როგორც კეთილი მოვლენების ან ღუზა ან მაგნიტი და მინდა აი ესეთი რაღაცა ვაჩვენო ჩვენს მაყურებელს ყველას შეუძლია თავისი ხელით შექმნას მსგავსი რაღაცა მოხერხოს გააკეთოს დააწეროს ჩაეხუტოს აი ესე თაკუნიას ახლა რომ ჩაეხუტები გაუზიაროს სხვას კარგი რაღაცეები და კაი გზაზე იაროს და ერთხელ წავიკითხე და დავიმახსოვრე მთელი ჩემი ცხოვრება და ამითი ალბათ ჩვენ დღეს დავასრულებთ ამ ეთერს. პირველი ხო იყო რომ ჩაიფიქრე და იმოქმედე და ბოლო არის ეს მადლობა ხო არის და სულ ორი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ ჩვენს ცხოვრებაში. პირველი, რა გზით ვიაროთ და საწავიდეთ და მეორე, ვინ გავიყოლოთ ამ გზაზე. მეტი კი არაფერი, ეხაც გამაჟრიალა. ასე რომ გამდექს გილოცავთ და ერთი რამე ცხადია, რომ ძალიან კეთილი ქალბატონია, ძალიან. აი, მადლობა დიდი. სტილო, მუშაობა. ძალიან საინტერესო რჩევებს გვაძლევთ სულ და კი, ყოველი თქვენი ქალბატონი ხარ, ძალიან დადებითი აურით და მე მინდა ყველაფერი კარგი გისურვოთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ძალიან საინტერესო გვაქვს, ძალიან საინტერესო ინფორმაციას და თქვენთან ერთად ხალხო. ძალიან დიდი მადლობა. გილოცავთ გამდექ შობა. გილოცავთ.